შეიძლება ვიღაცაზე უკეთესი იყო უარესი, მაგრამ გამორჩეული უნდა იყო. ამ გამორჩეულობას გინდათ ინდივიდუალიზმი დაარქვით, გინდათ პერსონიფიცირება, რაც გინდათ, მაგრამ თავარია რომ აი ყველასნაირი არ იყო. ტელევიზიაში მომუშავე ადამიანისათვის იღბალი ისეთივე მნიშვნელოვანია, როგორც შრომა, რადგან შრომის გარეშე არაფერი არ გამოდის, მაგრამ შენ შეიძლება ძალიან ბევრი შრომა, ყველაფერი გააკეთო, მაგრამ არ გამოჩნდეს ადამიანი, რომელიც შენ შრომას დაინახავს და მოგცემს რაღაცა კარიერული ზრდის შესაძლებლობას. აი როს მოусმინოთ თქვენ უკვე გამოცდილ, ღვაწმოსილ, უფროსი თაობის ან შუა თაობის ჟურნალისტებს, ყოველთვის ამბობენ ხოლმე ვიღაცის სახელს და გვარს, ვინც მიეხმარა მათ, რომ რაღაცა მათი კარიერა უფრო სხვა ეტაპზე გადასულიყო. ჩემთვის ესეთი იყო თამარ ღვინიანიძე, რომელმაც მიმიწვია იმედის დღეში თავიდან როგორც რესპონდენტი, დღეს შოვერქვა ამ გადაცემას და მერე უკვე როგორც წამყვანი. მანამდე იმედში მუშაობდი, იმედის დილაც მიმყავდა, სერიალებისთვის წერდი სცენარს, მაგრამ აი ეს დღის შოუ ჩემთვის სრულიად ახალი გამოწვევა იყო. ფაქტობრივად მე როგორც ტელეწამყვანი შევდექი და ჩამოვყალიბდი სწორედ ამ გადაცემაში. დამირეკა ღვინჯონმა მითხრა, რომ იქნებ მოხვიდე გადაცემის თემა არის ზაფხულის არდადეგები. მოვინდომე, რომ რაც შეიძლება ისეთ მომზადებული მივსულიყავი რაღაცა სახალისო ისტორიებით, რომ რიტმი და პულსაცია ძალიან მნიშვნელოვანია გადაცემის მსვლელობის დროს, რიტმი, მოტორიკა, რომ შეიგრძნო ის სისხარტე, რომ მაყურებელი არ მოშორდეს ეკრანს და ამის ინდიკატორი არის შენს გვერდით ჯდომი წამყვანები, რომელთანაც იმ შემთხვევაში მე ვიყავი როგორც რესპონდენტი და ეს წამყვანები იყვნენ დოდო ხურცილავა, ნანიკო ხაზარაძე და ია ფარულავა. მოუყევი იცინეს იხალისეს ბევრი, დამთავრდა თუ არა გადაცემა, შემოვიდა თამარ ღვინიანიძე და მითხრა, რომ გეხვეწებიო კვირაში ერთი დღე, რომ მოხვიდე თანაწამყვანად თუ შეიძლება. ასაკვირელი ეს იყო ჩემთვის ახალი შესაძლებლობა, თავთან ხვდი მაშინვე, მოვემზადეთ, დავიწყეთ ფიქრი, რა უნდა ყოფილიყო ჩემი ნიშა, რომ ესი უნდა ყოფილიყო უფროსი თაობის ხელოვანებზე, დავარქვით პერსონა და მივედი. შევედი სტუდიაში, დაიწყო გადაცემა და მივხვდი, რომ სამი ავტონომიური რესპუბლიკაა. რესპუბლიკა, რომელსაც მოსისხლე მტრობა აქვს ერთმანეთთან. ეს ერთი შეხედვით არ ჩანდა, რომ ვკითხე, რომ ეს ესეა თქო, გაამართლეს, რომ ესო გადაცემისთვის ჭირდება, თორე ისევ გიждდებით ერთმანეთზეო, ჩემმა ნანიკომ მიპასუხა და ეთახმა იაფარულავა, თავი დააკნია დოდო ხურცილავამ და დამთავრდა გადაცემა. დამთავრდა გადაცემა და მივხვდი, რომ მთელი გადაცემის მანძილზე შორისდებულის მეტი სიტყვა არ მქონდა ნათქვამი. ამიტომ დავიწყე ფიქრი, როგორ უნდა დამემკვიდრებინა მე ჩემი ადგილი ამ ატმოსფეროში ამ ადამიანებთან და ასევე მაყურებლისთვის, რომ ის, რასაც მთელი კვირა ვემზადებოდი, მიმეტანა მაყურებლამდე. როცა ვნახე, რომ სამი დამოუკიდებელი წამყვანია, რომელსაც იდეალური ურთიერთობა არ აქვს ერთმანეთთან, გადავწყვიტე, რომ რომელიმე მადგანისთვის მეთქვა კომპლიმენტი. და როდესაც უთხარი ერთ-ერთ მადგანს, რომ აი როგორც შენ ამას წინათ მომიყევი ბოდლერზე, რომ შე რო კითხულობდი ეს თაბეწილება გამომხედა ამან გაკვირვებული სახით, არასოდეს ჩვენ ბოდლერზე არ გვილაპარაკია და დაიძაბნენ დანარჩენი ორნი. მივხვდი, რომ ვიპოვე წერტილი, როგორ უნდა ჩამეგდო ჩემი თავი აი ამ თამაში, როგორც მნიშვნელოვანი რგოლი. და უკვე მე განსაზღვრავდი მე პლუს 1 რომელთან მიქნებოდი. და 1 პლუს 1 არის 2, რომელიც ჯობნის 1 ცალკე და 1 ცალკე. ეხა ეს შეიძლება თავისთავად ინტუიტურად მოხდა, მაგრამ რაღაცა ფორმა გამოვიდა ისეთი. ამიტომ მე ვცდილობდი, რომ ეს დამებალანსებინა, რომ არ ყოფილიყავი ან 1-თან ძალიან ახლოს, უბრალოდ ცხოვრება მე ისე მოიტანა, რომ 15 წელი მე და ნანიკო ხაზარაძე გადაცემა, კონცერტი, საღამო, რა პროექტები, საიმედო ტურით მოგვაქვს მოვლილი მთელი საქართველო და ამიტომ ჩემთვის განსაკუთრებულად ძვირფასი და ახლობელია. ეხლა ამ ჩემს აქციელს გინდა თეშმაკობა დაარქვით, გინდა სტრატეგია, მაგრამ ეს იყო ერთადერთი გამოსავალი ჩემთვის, რომ მე იქ ადგილი დამემკვიდრებინა და პირველი პერიოდი ტელევიზიაში ყველაზე მნიშვნელოვანი და ყველაზე რთული არის ადგილის დამკვიდრება. მოდიან ასობით ადამიანები, რომლებიც
სადაც ქვიათ სტაჟიორი, იღებენ ფოტოებს, ჩექინდებიან ხან ლოგოსთან, ხან მიკროფონთან, მაგრამ მერე მიდიან და ერთეულები ახერხებენ, რომ რჩებიან ტელევიზიაში და ტელევიზიაში რაღაც მნიშვნელოვანი რგოლი ხდებიან. აი ეს როგორ უნდა მოახერხო? ყველაზე მთავარი გასაღები არის ინდივიდუალიზმი. შენ არ უნდა იყო ის გოგო და ის ბიჭი. შენ უნდა იყო შენი სახელი და გვარი, შენი პერსონიფიცირებით, რომ აი შენი დამოკიდებულებებით, იმიტომ რომ როცა პროდიუსერი ცდილობს, ფიქრობს, რომ ვინ გაუშვა ახლა ამ სიუჟეტზე, პირველი უნდა მოაფიქრდეს შენ, ოღონდ ყველაფერზე კი არა, კონკრეტულ თემაზე, აი კულტურაზე რომ ფიქრობს, აი პირველ რიგში შენ უნდა გითხრას და თუ ეს მიზანი გააგეკნებათ, რომ რაღაცა თქვენი თავი ისე შეფუთოთ, ისე მოამზადოთ, რასაკვირველია წარმატება არ დააყოვნებს და იმ წუთში მნიშვნელოვანი გოლი გახდებით. ხანდახან იცით რის გამო ტოვებენ ადამიანებს სამსახურში, რომ ვიღაცის ტელეფონის ნომერი აქვს, ვიღაცას კარგად იცნობს, კომუნიკაცია აქვს, სანაცნობო წრეყავს დიდი, იცის რაღაცა, რაზეც სხვას არ შეუძლია მსჯელობა, ან ვიღაცაზე მეტი წიგნი აქვს საკითხული, მოკლედ, რაღაცით გამორჩეულია. აი ეს გამორჩევა შეიძლება ვიღაცაზე უკეთესი იყო, უარესი, მაგრამ გამორჩეული უნდა იყო. ამ გამორჩეულობას გინდათ ინდივიდუალიზმი და არქვით, გინდათ პერსონიფიცირება, რაც გინდათ, მაგრამ თავარია, რომ აი ყველასნაირი არ იყო, კონდეს შენი ადგილი, რომლითაც მერე უკვე საჭირო გახდები სხვისთვის. მე მოგიყვებით ახლა როგორ ვიპოვე ჩემი ნიშა ტელევიზიაში, რამაც განსაზღვრა ჩემი წარმატება, თუ კი შეიძლება ჩემ მაშინდელ საქმიანობას წარმატება ეწოდოს, თბილისობა ახლოვდებოდა და გადავწყვიტეთ, რომ თბილისობის გადაცემისთვის მოგვეყვანა ის ადამიანები, რომლებიც რაღაც თბილისთან ასოცირდებოდნენ. ეს იყო სულიკო კოროშინაძე, ეს იყო ბუბა კიკაბიძე, ნანი ბრეგვაძე, გიული ჩოხელი, ნანული აბესაძე და უცბად თავისთავად მოხდა ისე, რომ უფროსი თაობის ადამიანები ისხდნენ სტუდიაში. როგორც კი დამთავრდა გადაცემა, ატყდა რეკვა, რომ სულიკო კოროშინაძე დიდი ხნის წინ გარდაიცვალა და საიდან ყავთ ეს ადამიანი სტუდიაში? ანუ იმდენი ხანი არ იყო ბადონი სულიკო ეთერში გამოჩენილი, რომ გარდაცვლილი ეგონა. და უცბად აი ამ ზარებით, აი ამ გამოხმაურებით მივხვდით, რომ ესე იგი საზოგადოებას მოენატრა ამ ხალხის ნახვა ეკრანზე. იმ გადაცემაში ხოხობი ვიყიდა და ხოხობი ვაჩუქე ნანი ბრეგვაძეს, გაგიჟდა, ისე გაუხარდა, სახლში წაიყვანა, იმიტომ რომ ხოხობმა დაარსა თბილისი და თქვენ თბილისოს რომ ღერიხართ, ხოხობი თქვენ უნდა გაჩუქოთ და აი ესე რაღაცა მნიშვნელოვანი აქცენტებით დაიწყო ეს გადაცემა. ამ დღიდან მოყოლებული მე გადავწყვიტე, რომ მხოლოდ უფროსი თაობის ადამიანები მომეყვანა სტუმრად. არადა მანამდე ითვლებოდა, რომ თუ 30 წელს ზემოთ ადამიანს მოიყვანდი გადაცემაში, იყავი ნეკროფილი, რეტროგრადი და იყო მოდაზე ლაპარაკი კლიპებზე, სიშიშლეზე, ყველაფერზე, რაც თავისთავად ძალიან კარგია, მაგრამ არსად არ იყო ამდენ არხზე ნიშა იმ პერიოდში, სადაც უფროსი თაობის ადამიანები მივიდოდნენ და რაღაცას მოყვებოდნენ. და უცბად მოხდა ისეთი რაღაცა, რომ მაყურებელი ელოდებოდა პერსონას იმ დღეს, როცა მე მიმყავდა გადაცემა და განსაკუთრებით მაღალი ქონდა იმ კონკრეტულ დღეს რეიტინგი. იმიტომ კი არა, რომ მე მიმყავდა, იმიტომ რომ იმ ადამიანებს ეთერში გამოჩენის შესაძლებლობა გაუჩნდათ. და მერე მოხდა ისეთი რამ, რომ ადამიანები, რომლებიც ყოველთვის ყოველას უარსებობდნენ ტელევიზიაში მისვლაზე, უცბად მოვიდნენ. მაგალითად, თავისი სურვილით მოვიდა გია ყანჩელი გადაცემაში. ავთო მახარაძე, რომელიც 30 წელი ეკრანზე არ იყო გამოჩენილი, დაქუთანხდა და მოვიდა. მერა ბერძენიშვილის ერთ-ერთი ისეთი მნიშვნელოვანი ინტერვიუ სწორედ პერსონაჟია ჩაწერილი. ანუ ექსკლუზივებს მე კი არ ვეძებდი უკვე, თავისით მოდიოდა ექსკლუზივები, რადგან აი ამ ნიშას, რომელიც მე მეკავა, ამ ნიშაში შემავალი ადამიანებისთვის იყო ეს განკუთვნილი და სწორი გათვლით თავისთავად მოხდა ის, რომ გადაცემა გახდა რეიტინგული. ანუ მე არ მიწევდა დიდი ბრძოლა და ომი ექსკლუზივებისთვის. ეს ყველაფერი თავისთავად ყოველ პარასკევ დღეს მოდიოდა და იდებოდა ჩვენს კალათაში. და ერთ მშვენიერ დღეს ჩავრთე ტელევიზორი და ვნახე, რომ ყველა არხმა დაიწყო გადაცემები, სადაც მოყავდათ მხოლოდ უფროსი თაობის წარმომადგენლები. და უცბად ყოველას მოუნდა, რომ გადაცემა გაეკეთებინათ ამ ადამიანებს. ეს ძალიან კარგია და ჩემთვის გარკვეული სიამაყის საფუძველიც არის, იმიტომ რომ რაღაც ამ ხალხს მივეცით შესაძლებლობა, რომ ხელახლა გამოჩენილიყვნენ ეკრანზე, რაც ესე ძალიან უნდოდათ და ესე მოფერებოდნენ იმ მაყურებელს, რომელთანაც რაღაცა ამ ბნელ 90-იანებში დიდი წვეტა ჰქონდათ. და ის შეხედულება, რომ უფროსი თაობის გამოჩენა სირცხვილი იყო, მერე უცბად რაღაც ესეთ ტრენდული გახდა და ყველამ დაიწყო გადაცემა
ცემების კეთება გიული ჩოხელზე, რომელიც ასევე 30 წლიანი პაუზის შემდეგ პირველად ჩვენ ყავდა გადაცემა და იმ საოცარ ხალხზე, რომელთა ჩამოთვლა ეხა შორს აგვიყვანს. ჩემი გათვლა იყო, რომ ჩემი გადაცემები ყოფილიყო 70-იან, 80-იან წლების კულტურაზე, იმ პერიოდზე, რომელსაც მართლა ოქროს ხანა ერქვა ქართულ ხელოვნებაში და ამ ოქროს ხანის შემქმნელები მომეყვანა გადაცემაში. ეს იყო ერთგვარი ნიშა, რომელმაც მომცა შესაძლებლობა, რომ შეგვექმნა ოქროს ფონდი და 90% ხელოვანებისა ბოლო ინტერვიუები ჩაგვეწერა, იმიტომ რომ მერე როდესაც ეს ადამიანები მიდიოდნენ ამ ქვეყნიდან, აი ეს ბოლო კადრები სწორედ ჩვენ გადაცემაში მოსვლის ამსახველი იყო. და აი ამით განისაზღვრა უკვე ჩემი ნიშა. ამით განისაზღვრა, რომ ყველა ვარსკვლავის გახსნა მე უნდა წამეყვანა, ყველა საღამო მე უნდა წამეყვანა, იმიტომ რომ ამ ადამიანებს უნდოდათ ჩემთან ურთიერთობა და ეს იმხელა გამოცდილება იყო ჩემთვის და ერთგვარი მწვანე გზა ტელევიზიაში, იმიტომ რომ ნიშის გარეშე ძალიან ძნელია ტელევიზიაში შენი სიცოცხლის უნარიანობის ხანგრძლივობა განსაზღვრა. ამიტომ ეცადეთ ნიშა დაიკავოთ ის, რაც თქვენთვის იქნება ორგანული. ეხლა მე რო დამეწყო ლაპარაკი პოლიტიკაზე, ის იმდენად ყალბი, არაპროფესიული და არაორგანული იქნებოდა, რომ მე ამ ნიშას ვერ დავიკავებდი. მაგრამ რაც ჩემთვის საინტერესო იყო და რაც შევხედე, რომ ასე თუ ისე გამომდიოდა, მივყევი იმ მიმართულებას. თქვენ ჯობია გქონდეთ თქვენი ნიშა და ყოველთვის გექნებათ სამუშაო.